სტუდიაში მამუკარაშვილი და შემოგვერთდა საღამოშვიდობისა. Მადლობა რომ შევხვდით ჩვენთან ერთად. Აი, უცნაური სიტუაცია იქნება, როდესაც კიდევ ერთი ჯერჯერობით რაიმე ფაქტების და მტკიცებულებების გარეშე მოვისმინეთ ბრალდება უკრაინის დაზვერვის სამსახურის მხრიდან იმის თაობაზე, რომ ესე იგი საქართველო ამჯერად უკვე აზერბაიჯანთან და სომხეთთან ერთად არის ის ქვეყანა, რომელსაც მოსკოვი ელაპარაკება სანქცირებული პროდუქტის გატანაზე სხვა ქვეყნებში, სადაც ის არის სანქციების ქვეშ. Რას უნდა მივაწეროთ? Ეს ხელისუფლების პასუხი არის ის, რომ ეს მეორე ბრალდებაც პრინციპში იგივებს გაიზიარებს, რაც პირველი ბრალდება, იმიტომ რომ არანაირი განმარტება არც პირველს არ მოყოლია. Თქვენ როგორ ფიქრობთ, აქ რაიმე სერიოზულ თან გვაქვს საქმე? Ინდით რა სერიოზულ თან რო იყოს საქმე, იტყოდენ კიდევაც ამის თაობაზე, რომ ქონდეთ ეს ინფორმაცია. Თუ შეატყვეთ ამ საინფორმაციო პასაჟში, არის მერე უკვე ლაპარაკია სომხეთში როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი, ანუ დასახელებულია ფაქტი. Აზერბაიჯანი და საქართველოს შემთხვევაში არის ისევ აი ეს ვარაუდი. Ну, ехла принципში ეს ტენდენცია ხო ხედავთ ამდენი ხნის განმავლობაში აქამდე აზერბაიჯანზე ესე ვთქვათ აზერბაიჯანის მიმართ გარკვეული რევერანსები ხდებოდა უკრაინის ხელისუფლების მხრიდან. Пиликит сулемас усомне хасро сокарис сокарисикаури организация икаури წარმომადგენლობა დაბალფაში და უფასოდ არიგებდა бенზინს და ну ძალიან ისეთი რევერანსები ჰქონდა აზერბაიჯანის მხრიდან და ეხა საჭირო გახდა ეთყობა რომ ერთ ესე ვთქვათ ერთ იმაში მოექციათ. Ეხლა მე სხვა რამეს მინდა შეკითხვა მინდა დავსვა. Თქვათ მოლაპარაკებას აწარმოებს რუსეთი. Თავარია რა პასუხს მიიღებს, ხო? დარწმუნებული ვიყავით, რომ საქართველოს და აზერბაიჯანის შემთხვევაში ეს პასუხი იქნება უარყოფითი. Არც სომხებს უნდათ მანდამაინც ახლა ხაფანგში თავის გაყოფა, მითუმ ეს რომ ისედაც ბევრი ისეთი მძიმე ვითარებაში ჩავარდნენ, უაღრესად მძიმე ვითარებაში ჩავარდნენ ამ რუსეთის ესე ვთქვათ დაჯერების გამო. აი ყარაბახის მაგალითი შემიძლია მოვიყვან. Არ უნდა აღვიქვათ როგორც ბრალდება თქვენ? Ის ბრალდება ხარ შეურაცხყოფათ უნდა აღვიქვათ. ეს კიდე ერთი მორიგი შეურაცხყოფა. Სხვა დანარჩენი რო არ ყოფილიყო, მაშინ შეიძლება და ბრალდება თახმულიყო, ამაზე შემდგარიყო თქვა ნოტა საუბარი ყოფილიყო. Ეს უკვე ყველანაირ საზღვარსილდება, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ეს არ არის თქვათ უკრაინელი ხალხის მიდგომა, არც უკრაინელის მთავრობის მიდგომა არ არის. Ის დაიმსახურა საქართველოს მას შეურაცხყოფა. Ის გამო ისჯება იმის გამო რომ მართლაც მეორე ფრონტი არ იხსნება აქეთ. მარტო მეორე ფრონტი არ არის. Იმის გამო რომ არ არის ის ხელისუფლება რომელიც დღეს ჭირდება გარკვეულ ძალებს რომლებიც არის უკრაინაში. Сашурис парадоксальный ситуация. Саакашвилис ხელისუფლების. კი, ეგეც არის, расაგურველი ხა. Имдени თქვენ ვერ წარმოვიდგენთ რა ტიპის გავლენები არსებობს. Ай, შეუძლებელია მაგალითად ეს წარმოიდგინო, რა ტიპის გავლენები არსებობს უკრაინის ხელისუფლებაში იმ ადამიანებისა, რომლებიც გარკვეულწილად ასოცირდებიან სააკაშვილთან და მის. Ну, დაუზუსტოთ მაყურებელს, მაინც რა ტიპის გავლენებზია საუბარი და ავუთხრათ ეს ყველაფერი, ხო? Ну, ეხლა ერთი ადამიანი ხო ამხელა სტრუქტურის ხელმძღვანელის მოადგილეა, ეს არის ჩვენ დაზვერვა. მეორე არის ჩვენ თანაც ვნახეთ ჰააგის ტრიბუნალის ესე თქვა წარმომადგენლებთან შეხვედრაზე იმყოფებოდა მრჩევლის და ადეიშვილის ხო არის არახამი? Არა, არხამი არა, ეს ადეიშვილი. Არა, კიდევ ერთი პერსონაჟი. Კარგი, არის ხო ფრაქციის თავმჯდომარე? მე ადეიშვილი და ვარ პროტოკოლში და ესე იგი აპარატში სულ მცირე ორი ადამიანია, სამი, რომელიც ესე სხვადასხვა მინდა გვარები დავასახელო, ქართველები და ესე ქართველების სოლები, ხო? ესე გამოდის. გარდა მაგისა არის ადამიანები, რომლებიც ძალიან დიდი გავლენის სარგებლობენ მიუხედავად იმისა, რომ თანამდებობა არ აქვს. საყვარელიძე მაგალითად. Და ზოგიერთი სხვა ახლა კიდე, ნუ სადამდე წავიდეთ ახლა შორსავალ ძალიან. გარდა მაგისა როგორ არის ეს, რომ აი კაც ახლა ჩემთვის სამწუხარო ამის თქმა არ მინდა ახლა გვარებს და მომთხოვთ, მაგრამ მე შემიძლია გითხრათ, რომ ახლა ბუდანოვზე თქვენ თონი ლაპარაკეთ ცოტა ხნის წინ. ხო მე ვერ დავაბრალე ბუდანოვს, ესე პირდაპირ რომ ამდენს ასე ხდებოდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გარკვეულ ეჭვს აღძრავს. ხო ეს ბუნებრივია, რაც თქვენ საუბარში ჰქონდათ. კი, შეგვიძლია ეს თემა უფრო მეტად გავშალოთ, იმიტომ რომ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე, წარმოშობით ქართველი, აღმოჩნდა რომ არის რუსეთის მოქალაქე, რომელიც მალავდა მათ შორის არათუ პასპორტს, არამედ მალავდა იმას, რომ მას კავშირები ჰქონდა რუსეთთან და ცხოვრობდა უშიშროების ერთ-ერთ ძალიან სერიოზულ მაღალჩინოსანთან ერთად. და მას ეკნებოდა რაღაც ინფორმაციებზე. რასაგურველია, რა თქმა უნდა ამას ლაპარაკი და ეს არის უბედურება. ხო შურს, მე ერთი რამ მინდა გითხრათ, ახლა რუსეთის მოქალაქე
Respublikis xemzvanelebi shekhodra da utseb gaxten komunistebi mashin uagresat kartuli kha choda ukheshad gamomivide imtoro mat choris bevri iqo tseseri adamiani mare ai kartuli inis damtsvelebi da Andrei Balanchivadzis savodori utkhres imis gamo ro Andrei ar laparakovda kartula da Andrei adgada tkva ro is man kabrasta da upasukha ro is tavisi kart rusul enit aketebs kartul sakmes da tkveni kartul enit aketebt rusul sakmes amito me es minda tkva ro sa adamiani sheileba ikos rusetis mokalake da sojeros ari opozitsiashi ramodenime eseti radikalurshi ara sva tipis opozitsiashi pirdapir panchatori derozavi da moskovshi mara me im saubaze ver vitqo ro is rusetis interesebis gamtarebeli adamiani radgan vitsi rasats zarmovadges magra arian adamienebi romelis malaven amas es rotsa mala uke ეჩვი საფუძველს იძლევა. Არა ესე იგი ან კარიერისტი ხარ ელემენტარულად, ან დავალებას ასრულებ ვიღაცას. Აი ეს ეს არის შემთხვევა, რომელიც გიგოლაშვილთან დაკავშირებულია. ხო, თან ახლავს გიგოლაშვილი, რადგან იმას მალავს, რატო არ შეიძლება სხვა რამეს დამალოს, არა? Ეს იგი თავისი ურთიერთობის შინაარს, ეს არის მთავარი, იგივე ბუდანოთა. Შეიძლება მართლა ის ინფორმაციას იღებს, რომელიც მას ჭირდება და აძლევს ვინმე სხვას. Rusul dazvervas, modi pe data. Ra interesebi aqs amichqobs, ai matvis sakartveloshi daushvat natsionalur mozdraobis mosula khelisuflebashi, ratom aris uarejsas sasxomishnalobis sakitqi, magram ra mizani sheileba amas kondes, ai ise umkholot samkhetro tvalsazrisit dakhmareba tu raime sva tipis kavshirebze sheileba vilo. Isi drashi ara samkhetro dakhma, ekha gushin ertma ekspertma romelis mkhars uchers, ai radikal opozitsias, tvashvili salian iseti tseri adamiani mech ისეთ რამე თქვა რომ საქართველოს დაბეჭდა საქართველოს უნდა მიეცაო პირველ შესაძლებლობაზეო რაც ჰქონდაო საშუალებად იარაღიო ტანკები ხო ნუ ხლა ტანკები აი როგორ უნდა მიგვეცა აი თქვა გვინდა ძალიან რომ ტანკი მივცეთ რა გეოგრაფიულად ნუ თუ არის ის ადარი უკრაინა სადარი საქართველო ხა როგორ უნდა მიგვეწოდებინა ტანკები მაგრამ კაი გავანებოთ ამას და იარაღი უნდა მიეცაო და ესე თქვა ყველანაირად ესე ფინანსურად და ყველანაირად გვერდში დადგომოდაო მერ ამითი რა მინდა თქვა თქვენც მეკითხებით რა უნდათ ამ ადამიანებს ომში ჩართვა არ არის მთავარი მე ესე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი მთავარი ხელისუფლებაში მოსვლა ნებისმიერი ხერხით ხელისუფლებაში მოსვლა ნაციონალურ მოძრაობას მაგრამ მათი მიზანიც ის არის რომ ნაციონალური მოძრაობა მოვიდეს ხელისუფლებაში ა უკრაინების გულის ხო და რასაკვირველია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზანი ეს არის მაგრამ რასაკვირველია იმათი ამოცანა არის ბუნებრივია არც მალავდნენ ამას არასოდეს დანილოვი იქნებოდა თუ სხვა კულება იქნებოდა თუ სხვა ყოველთვის ამბობდა იმას რომ ჩვენ გვჭირდება მეორე ფრონტის გასწრება საქართველოს და მოლდოვაში და მე მგონი მიიღეს კიდევაც ახლა მოლდოვის მაგალითს თუ ავიღებთ მოლდოვა უაღრესად მძიმე მდგომარეობაშია დღეს და პრაქტიკულად იქ არის სერიოზული კრიზისია სახელმწიფოებრივი და ჩანს კიდევაც ახლა შეიძლება მოლდოვაში ჩვენგან განსხვავებით ჩვენზე სუსტი არმია ყავს ბევრად და უაღრესად რთულ მდგომარეობაშია ეს საოცარი რამე ხდებოდა დღეს ისეთი მდგომარეობა შეიძლება არ არის მძაფრი იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ გაიშიფრა თორე მარტის ბოლოსკენ სიტუაცია იყო დაახლოებით ესეთი რომ რუსეთის გარკვეული პოლიტიკური ძალების და იქ მეორე მხარეს ბარიკადის მეორე მხარეს მდგარე გარკვეული პოლიტიკური ძალების ინტერესები ერთმანეთს დაემთხვა ამ ორი ქვეყნის ომში ჩართვასთან დაკავშირებით აი საოცარი რამე მოხდა რომ დაემთხვა ეს ინტერესი. მართალია მიზანი სხვადასხვა იყო, მაგრამ აზრი მიდგომა იყო ერთნაირი. ამ საკითხთან დაკავშირებით. როდესაც ქართული ოცნება ავლებს ასეთ პარალელს, რომ ვინც დღეს ითხოვს სააკაშვილის გათავისუფლებას, თუნდაც ჯანმრთელობის მოტივიდან, ნებისმიერი სხვა მოტივით, ის პრაქტიკულად მხარს უჭერს და ასე ვთქვათ, გამოთქვამს სურვილს, რომ საქართველომ გახსნას მეორე ფრონტი. Ну, логика, логика. ეს ლოგიკა არსებობს. ეს ლოგიკა არსებობს, რასაგურველია, მაგრამ მე შემი ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ იმის თაობაზე, რომ ისე ვთქვათ, ადამიანები ამბობენ, რომ არა, რა შუაშია გამოუშვეს სააკაშვილი, იმიტომ რომ ავატარი და უგურნაოდ. ეს ერთი მოცემულობა, მაგრამ შედეგი აი რაც პრეზიდენტის განცხადებაში იყო. შედეგი ის იქნება, რომ ეს პოლარიზაცია შეუწყობს ხელს. უგაცრავ. შეუწყობს ხელს, მაგრამ აი პოლარიზაციის შედეგი იქნება ძალიან ესეთი ასე ვთქვათ, ძალიან ძიმე, იმიტომ რომ პოლარიზაციას მოყვება იმ პრინციპების ამუშავება, რომელსაც
ქვეყანა შეიძლება უბიცკოს ომისაკენ საბოლოო ჯამში. ხა პირდაპირ რო არ ვილაპარაკოთ ამაზე, ხელისუფლება იქნება თუ სხვები, ამას ამბობენ მოკლედ. Azri s-a bolo esari, mara logicuri, hazi, molinata gamitareba, rogori și ele baicos, ai să-ți și ele baicos. Ima damia ne-am spus, sunt harsul ceren, roginatura Mihail Saakashvili, care tu n-ai cos, ginatura Chuen, ca să cutre bolo tu n-ai cos, ucraina, și ele baicos, etil șobili zrahobia, am mutrat, magra. S-a bolo, jamși, logicuri, jaciui, molinata gamitareba, zic ne baset. Როგორც ჩანს, როდესაც უკრაინის ხელისუფლება ვერ იღებს საქართველოსგან იმ შედეგს, რომელიც მას სურს, სამხედრო დახმარება იქნება თუ ომში ჩართვა თუ ასე შემდეგ, ის იწყებს ასე ვთქვათ იმიჯის გაფუჭებას, რომ საქართველო არის ესე იგი რუსეთის მეტყველება. Აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. Აი ეს რამდენად სერიოზული პრობლემაა შემქმნელი. Ის როგორ არის? Ისინი თავის ჩანაფიქრში ეხლა ნუ მართლა დაკავებულები არიან კონკრეტული საქმე ომია იმათ ქვეყანაში და მე მესმის ხანდახან ზოგიერთი თავიდან მივაწერეთ ეს ემოციურ განცხადებებს რომელიც ორგანიზებული იყო გარკვეული ჯგუფის მიერ მაგრამ ვერ ხუნდა იფიქრო კაცმა რა ესე იგი პრინციპში ისინი ცდილობენ და ეს არის პიარ ტექნოლოგიის ნაწილი მაქსიმალურად მოახდინონ დისტანცირება ხელისუფლებასა და ხალხს შორის ესე იგი ანუ ისინი ამბობენ რომ ქართველი ხალხის მადლიერი ვართ მე მქონდა ერთ-ერთი ვიცე-პრემიერთან საუბარი ამ თემაზე და პირდაპირ მითხრა ქალბატონთან რომელს პირდაპირ მითხრა რომ ჩვენ ქართველი ხალხის ჯერა გვესმის მოგწონს მის საქციელი მაგრამ ხელისუფლების საქციელი არ მოგწონს ესე იგი რა გამოდის რომ ქართველი ხალხი და ხელისუფლება სხვადასხვა აბსოლუტურად ის იმაზე ლაპარაკი არ არის რომ ხალხის ჭრელია ასე ვთქვა საზოგადოება სხვადასხვა აზრი არსებობს რომ ნაწილი ხელისუფლებას უჯერს ხარ ნაწილი არა ხალხი არის უყოლა ერთაზეა და ხელისუფლება მეორე აზეა. ეს არის გარკვეულწილად არამხოლოდ გზავნილი საქართველოსთვის და საქართველოს არამედ ნაწილობრივ ეს არის უკრაინელი ხალხისთვის, ძირე ნაწილი, იმდრო ხალხი სხვა პრობლემებით არის დაკავებული, თუმცა ამან უკვე იმუშავა უკრაინელებში და ეს არის ასაკობრივად გზავნილი დასავლეთისთვის პირველ რიგში. ეს არის მთავარი. Არავინ არ ერთ ფრაზას დავამატებ და დავამატე. Არავინ არ ფიქრობს მერე საქმეების გარკვევაზე, როგორც ახლა თქვენ მეკითხებით. აქ საქართველოს გარდა ამ საქმეებს საქმეს არ იკლებს არავინ. Ანუ ჩვენ მართლა ლაპარაკება გვაქვს რუსებთან თუ არა. ეს არის პირველი ნათქვამის ეფექტი, რომელიც უეჭველად მუშაობს. ეს არის პიარ ტექნოლოგიის ნაწილი და აი ბევრ უკრაინელთან საუბარი რომ მქონდა, ყველა ამას ამბობს, რომ რა დაგიშავა, რა დაუშავეთ ჩვენ საქართველოს მთავრობას. ხალხი მადლობ, მაგრამ მთავრობასთან არა. მადლობა მამკარეშიძეს.